ჩვენი გადაცემის შემდეგი ნაწილი მიეძღვნება საზაფხულო სეზონს, რომელიც რა თქმა უნდა არის ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის ტურიზმის თვალსაზრისით და პანდემიის ფონზე, როგორ მიდის ეს პროცესი, როგორია მოლოდინი ჩვენს ქვეყანაში. ამის შესახებ ისაუბრებს ჩვენი სტუმარი, რომელიც მინდა რომ მოვიწვიო ახლა სტუდიაში. მარიამ ქვრივიშვილი გვიერთდება, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე, რომელიც უფრო ზუსტად გვეტყვის, თუ როგორ მიდის ეს პროცესი, როგორია კონკრეტული ციფრები სტატისტიკაში ასახული ბოლო თვეების მანძილზე. მოგესალმებით მარიამ. მოგესალმებით. მოგვიახლოვდა მართლაც პიკი, ასე ვთქვათ, საზაფხულო ტურისტული სეზონისა და საინტერესოა როგორია დინამიკა ტურიზმის და ავიაციის აღდგენის და რა თქმა უნდა ეს რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ერთ-ერთი მთავარი ღირსია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის, ხო? აი როგორ მივდივართ და რა შეგვიძლია ვთქვათ ამ ეტაპზე? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ჩვენ დღეს ნამდვილად ვიმყოფებით ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე ჩვენი ქვეყნის ტურიზმის, ავიაციის აღდგენის და აღორძინების, რაც რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესია ჩვენი ეკონომიკის გაძლიერებისთვის. დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ რთული პერიოდია, მაგრამ საქართველომ შეძლო ის, რაც ძალიან ბევრმა ქვეყანამ ვერ შეძლო და მაგალითად ავიაციის აღდგენის ტემპზე თუ ვისაუბრებთ, დღეს ჩვენ მოგიყვანთ მაგალითებს, თუ რამდენად სწრაფად აღდგა ავიაციის ის ნიშნული, რომელიც ჩვენ მაგალითად გვქონდა 2019 წელს. პირველ რიგში მოგახსენებთ იმას, რომ 2019 წელთან შედარებით ჩვენ უკვე აღვადგინეთ იმ ავიაკომპანიების რაოდენობის დაახლოებით 60%, რომელიც ოპერირებდა COVID-19-ამდე. სიხშირეების ფაქტორიდან გამომდინარე დაახლოებით 64% უკვე გვაქვს იმ რაოდენობა ავიარეისების შესრულების, რომელიც ჩვენ გვქონდა 2019 წელს. ბათუმის აეროპორტი მაგალითად პირველი აეროპორტია, რომელიც დაუბრუნდა მიმდინარე ივნისის თვეში იმ ნიშნულს, რომელიც COVID-19-ამდე ჰქონდა ავიარეისების სიხშირის კუთხით. და რატო ეს მნიშვნელოვანი? ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გლობალურად ავიაცია ტურიზმის სექტორი ძალიან დაზარალდა და ის რომ ჩვენ ვხედავთ, რომ საკმაოდ სწრაფი აღდგენის ტემპი არის ავიაციის სექტორში ჩვენს ქვეყანაში, ეს პირდაპირ პროპორციულად აისახება ჩვენი ქვეყნის ტურიზმის გაძლიერებას. და პირდაპირი რეისი ნიშნავს მეტ წვდომას ჩვენთვის სტრატეგიულ სამიზნებაზრებზე, პირდაპირი რეისებით მეტი ტურისტი ახერხებს რომ საქართველოში იმოგზაუროს. ტურიზმის ნაწილში რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ისიც, რომ იქნა გადაწყვეტილება მიღებული, რომ გაიხსნა სახმელეთო საზღვრები. სახმელეთო საზღვრებით მეტნაკლებად უკვე მეორე ქვეყნის შიდა რეგულაციებიდან გამომდინარე დღევანდელი დღისთვის შეიძლება სრულფასოვნად არ არის გახსნილი, თუმცა ეს უკვე ჩვენ ქვეყანაზე არ არის დამოკიდებული, თუმცა დინამიკა შეიძლება შევაფასოთ და შევაჯამოთ როგორც COVID-ის რეალობიდან გამომდინარე საკმაოდ პოზიტიური. მოლოდინი რაც გვიქმნის საკმაოდ პოზიტიურ მოლოდინებს მომდევნო თვეების განმავლობაში. ანუ ახლა როგორც მივხვდი, ერთადი დატვირთვა ბათუმის აეროპორტზე მოდის და გააქტიურებულია, ხო, ამ მხრივ. აი ქუთაისის აეროპორტში რა ხდება? მოგახსენებთ, შეგვიძლია თქვა. არ ვიტყოდი, რომ ძირითადი დატვირთვა მოდის ბათუმის ზაფხულის სეზონზე აეროპორტზე. ვიტყოდი, რომ თბილისი, ისევე როგორც ბათუმის აეროპორტი, საკმაოდ აქტიურია და ეს არის მართლა შტამბეშტავი მონაცემები, რომელიც ყოველდღე უმჯობესდება. ერთი არის, რომ ავიაკომპანიები უბრუნდებიან ჩვენს საავიაციო ბაზარს, მაგრამ მეორეა ის, რომ ფაქტობრივად ყოველ კვირეულად ჩვენ ხედავთ, რომ სიხშირე რომლითაც ისინი იწყებდნენ ოპერირებას, მაგალითად კვირაში ორი სიხშირით, ძალიან მოკლე პერიოდში ისინი ამატებენ სიხშირეების რაოდენობას, ანუ პირდაპირ მიმოსვლების სიხშირე იზრდება ქვეყანაში. რა შეეხება ქუთაისის აეროპორტს, პირველ რიგში კიდევ ერთხელ გამოვიყენებ ამ შესაძლებლობას, რომ თქვენც მოგიყვეთ, რომ ფაქტობრივად უკვე ხართ ორი კვირა, რაც უკვე ოფიციალურად გაიხსნა განახლებული ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი აეროპორტი და შეიძლება თამამ ვიც ვიყოთ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. პირველ რიგში რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ გაფართოვებიდან გამომდინარე აეროპორტს ექნება შესაძლებლობა, რომ თუ კი გაფართოვებამდე შეეძლო 800,000 მგზავრის გატარება, ახლა უკვე ბევრად უფრო დიდი სივრცით 2.5 მილიონ მგზავრს გაატარებს. რა თქმა უნდა, ტერმინალი გადიდდა საგრძნობლად, რაც რა თქმა უნდა ერთის მხრივ შიდა ისე როგორც საერთაშორისო მოგზაურებისთვის იქნება ბევრად უფრო მეტად თქო კომფორტული, მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ეს მისცემს თვითონ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტს მეტი მგზავრების გამტარუნარიანობის შესაძლებლობას. რა შეეხება ხა ავიარეისებს, რა თქმა უნდა ავიარეისების მიმართულებით, ნუ პირველ რიგში ჩვენ გვაქვს მიმდინარე ფრენები, მოგახსენებათ, რომელსაც ასრულებს ავიაკომპანია ვიზეარი, ისევე როგორც რამდენი
რამდენიმე სტრატეგიული ავიაკომპანია განსაკუთრებით აღსანიშნავი არის ყაზახეთიდან ის მოთხოვნა, რომელიც ქუთაისის აეროპორტზე მოდის და გვაქვს მიმდინარე პერიოდში, ძალიან დადებითი დინამიკა ის, რომ მუდმივად იზრდება ყაზახეთიდან პირდაპირი რეისების მიმოსვლა ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში, რაც რა თქმა უნდა პირველ რიგში მნიშვნელოვანია იმერეთის რეგიონისთვის და შემდგომში უკვე რა თქმა უნდა მთელი საქართველოსთვის. ჩვენი ამოცანა ნომერი პირველი ავიაციის კუთხით და ზოგადად აეროპორტების გაძლიერების კუთხით, რა თქმა უნდა არის ქუთაისის აეროპორტი. რა თქმა უნდა იქიდან გამომდინარე, რომ ეს შედარებით ახალი აეროპორტია, ზოგადად იმერეთს როგორც მიმართულებას ჭირდება კიდევ უფრო მეტი ყურადღება ჩვენგან იმისთვის, რომ ცნობადობა გაიზარდოს, გაიზარდოს უშუალოდ ქუთაისის, იმერეთის არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქის და ჩვენი გეგმა მომდევნო პერიოდისთვის, მოკლე მომდევნო პერიოდისთვის არის ის, რომ აბსოლუტურად ახალი პროექტი გავაკეთოთ, რომლის ფარგლებშიც ქუთაისის აეროპორტისა და იმერეთის ცნობადობის ბმა იქნება ერთმანეთისგან გარდაუვალი, რაც პირველ რიგში მოგცემს იმის საშუალებას, რომ ჩვენ შევძლებთ და გვეყოლება მეტი ავიაკომპანია ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში, ჩვენ გვაქვს მიმდინარე მოლაპარაკებები ავიაკომპანიებთან. და თუნდაც ავიაკომპანიების დამატება რამდენად შეანარჩუნებს იმ ფრენების ხაზს, რაც ძალიან მომხიბვლელი იყო ჩვენი მოსახლეობის სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე. მთელი წლის განმავლობაში შეზღუდულმა ფრენებმა ქნა ის, რომ ბილეთები საკმაოდ გაძვირდა. აი ახლა ეს დაბრუნება ფასებზეც აისახება ადეკვატურად. იცით, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი კითხვა. გლობალურად თუ შევხედავთ ავიაციის სექტორს, მთელი მსოფლიო ჩაიკეტა COVID-დან გამომდინარე, რამაც იმოქმედა უპრეცედენტოდ ავიაციის სექტორს. რა თქმა უნდა, დღესაც ძალიან ბევრი ქვეყანაა, რომელიც ჯერ კიდევ ჩაკეტილი ან ძალიან შეზღუდულად გაიხსნა. რაც ნიშნავს იმას, რომ დიდ სურათში ავიაკომპანიებს რჩებათ ცოტა მიმართულებები, სადაც ისინი ახდენენ კომერციული ავიარეისების ოპერირებას. აი ამ გაჩერების პერიოდმა განაპირობა ის, რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ავიარეისების ტარიფები, ბილეთის ტარიფები გაძვირდა, რადგან იყო მწირი რაოდენობა შეზღუდული, ასე ვთქვათ, ადგილები და შეზღუდული შესაძლებლობა ჰქონდა ქვეყანასაც და ავიაკომპანიასაც, რომ ქონოდა მეტი საჰაერო მიმოსვლა. ბუნებრივია ეს, როგორც ყველა ბიზნესში, არც ავიაცია გამონაკლისი, რომ კონკურენციასთან ერთად ჩვენ ხედავთ, რომ ტარიფები ყოველთვის სტაბილურდება და ეს არის უკიდურესად მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის, ისევე როგორც იმ უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის, რომელიც ფიქრობენ საქართველოში მოგზაურობას, რომ გაზრდილ სიხშირეებთან ერთად ერთის მხრივ და კიდევ უფრო მეტი ავიაკომპანიის ოპერირება ჩვენ ქვეყანაში, საქართველო კვლავ დაუბრუნდება იმ ბუნებრივ წონასწორულ მაჩვენებელს, რომელიც ჩვენ COVID-19-მდე გვქონდა, რისთვისაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ აღვნიშნოთ, რომ რისთვისაც იყო თავდაუზოგავი შრომა ძალიან ბევრი ადამიანის, კერძო სექტორის და რა თქმა უნდა ჩვენი გუნდის თითოეული წარმომადგენლისგან. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია ეს მართლაც, იმიტომ რომ რეალურად ქუთაისის აეროპორტმა და ამ დაბალობი უჯეტიანმა ფრენებმა მართლა უამრავი ადამიანისთვის გახადა ხელმისაწვდომი მოგზაურობა და შემდეგ ამ საოცარი შთაბეჭდილებები ქვეყანაში დაბრუნება და იმედია, რომ ამ ასე ვთქვათ, აქვე ერთ სიახლესაც გეტყვით, რადგან ავიაციაზე საუბრობთ, ჩვენ ძალიან ხშირად იმასაც საუბრობთ კერძო სექტორთან ერთად, რომ ავიაციის და ტურიზმის ინდუსტრია არის ძალიან გადაჯაჭვული ერთმანეთთან და რა თქმა უნდა ყველა ეს მთავარი სტრატეგია არის ის, რომ თანმიმდევრულად განავითაროს ერთი სექტორიც და მეორე სექტორიც. სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ პრემიერ-მინისტრთან შეთანხმებით და მის დავალებით ჩვენ დავიწყებთ ქვეყნის ავიაციო სტრატეგიაზე მუშაობას, რაც არის უკიდურესად მნიშვნელოვანი. მოგეხსენებათ, რომ ტურიზმის სტრატეგია ჩვენ ქვეყანაში არის, რაზეც ვიმუშავეთ, ეს იყო 10 წლიანი სამოქმედო გეგმა, სადაც ძალიან გარკვეული იყო ქვეყანა საიტკენ მიდიოდა, რა უნდა ყოფილიყო ის იდეალური შედეგი ტურისტების მოზიდვის კუთხით და შემოსავლების კუთხით, რომელიც ეკონომიკაში დარჩებოდა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით ისეთივე ინდიკატორები ვთქვათ შევიმუშავოთ ქვეყნის ავიაციო პოლიტიკის ნაწილში, რაც იქნება რა თქმა უნდა აქცენტირებული აეროპორტების განვითარების გეგმაზე, რეგიონებზე, ისევე როგორც დიდ სურათში რა პოლიტიკა იქნება ჩვენ ქვეყანას ავიაციის კიდევ უფრო მეტად გაძლიერებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ საკმაოდ ამბიციური გეგმები გვაქვს და ვფიქრობთ, რომ არა მხოლოდ რა თქმა უნდა საქართველოს ავიაციის ძალიანაა მნიშვნელოვანი, არამედ უკვე რეგიონალურ ჭრილში უნდა დავინახოთ ჩვენი პოზიციონირების სტრატეგიაც. კი ბატონო. და წინ არის ესეთი დატვირთული სეზონი, ზაფხულის ცხელი სეზონი და როგორია მოლოდინი ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ერთია, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი, რომ შევინარჩუნოთ ეს დინამიკა, ეს სტატისტიკა, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, თუნდაც წინა წელთან მიმართებაში გაავლეთ პარალელი და მეორე სფრო, რა თქმა უნდა, იქნება იმის საფრთხეც, რომ ეს ხომ არ აისახება შემდეგ კორონავირუსის გაზრდილ შემთხვევებში. აი როგორი
როგორია მოლოდინი და როგორ ხედავთ თქვენ წლევანდელ ზაფხულს? Და პირველ რიგში ძალიან გულწრფელად გეტყვით, რომ ჩვენ ამ პროცესს ვუდგებოდით და ვუდგებით და ასე ვაპირებთ, რომ იყოს ძალიან ფრთხილი მიდგომა გახსნებთან, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა რეგულაციების შემსუბუქების კუთხით. ეს პირველ რიგში მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩვენ ქვეყანაში შენარჩუნდეს სტაბილური ეპიდმდგომარეობა და მეორე მხრივ, ჩვენ როდესაც საუბრობთ ტურიზმის აღდგენაზე და გაძლიერებაზე, ეს პროცესი იყოს მდგრადი და სტაბილური და აღარ იყოს რყევები, რომელზეც ძალიან სენსიტიურად რეაგირებს, რა თქმა უნდა, სრულიად ჩვენი ინდუსტრია და გლობალურად მთელი მსოფლიო, იმიტომ რომ პირდაპირ აისახება ადამიანების სამუშაო ადგილებს და შემოსავლებს და ასე შემდეგ ყველაფერს. რა თქმა უნდა, ამოცანა ნომერი პირველი ეს არის ეპიდმდგომარეობის სტაბილურობა. სწორედ ამიტომაც ჩვენ ჯერ კიდევ გასულ წელს, როდესაც კორონავირუსი ჩვენ ცხოვრებაში შემოვიდა და ჩვენ რა თქმა უნდა ვიცოდით, რომ დადგებოდა პერიოდი, როგორც დღეს არის, როდესაც ჩვენ მოგვიწევდა კორონავირუსთან თანაცხოვრება, ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად და კერძო სექტორთან ერთად შევქმენით COVID რეგულაციები. COVID რეგულაციები სასტუმროებისთვის, გიდებისთვის, ტრანსპორტისთვის, ისევე როგორც რესტორნებისთვის, საზღვრის გაკონტროლება მათ შორის საზღვრის გაკონტროლება, რომელსაც ასევე ვისაუბრებთ, რაც პირველ რიგში ჩვენ როგორც თითოეულ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ზუსტად ვიცოდეთ, რა რეგულაციების აღსრულებით შევინარჩუნებთ უსაფრთხოების იმ ნორმებს, რომელიც მნიშვნელოვანია პირველ რიგში თითოეული ჩვენგანისთვის და მეორე რიგში რა თქმა უნდა ჩვენ ქვეყანაში ჩამოსული სტუმრებისთვის. რა თქმა უნდა, ასევე ჩვენ საკუთ ფრთხილად ვუდგებით უცხო ქვეყნის მოქალაქეების მოგზაურობას საქართველოში, რამეთ არ გვინდა მოხდეს უნებლიე ვირუსის იმპორტირება. აქედან გამომდინარე, გამიჩნდა ორი კატეგორიის მოგზაური, ერთი ის, რომელიც სრულად ვაქცინირებულია, ის ქვეყანაში შემოდის საჰაერო გზით ყოველგვარი დამატებითი მოთხოვნის გარეშე, ხოლო ის ადამიანები, რომლებიც არ არიან ჯერ ვაქცინირებული, ან სულ რაღაც ერთი დოზით არიან, გამიჩნდა დაახლოებით 65-მდე ქვეყანა, რომელიც მუდმივად განახლებადია იმ ქვეყანაში არსებული ეპიდმდგომარეობით. ისინი ქვეყანაში ჩამოდიან ვალიდური PCR ტესტით და შემდგომში ქვეყანაში ყოფნისას მესამე დღეს ხელახლა იკეთებენ PCR-ს. არ არიან იზოლაციაში, რადგან ისინი უკვე ჩამოდიან ვალიდური PCR ტესტით, რომელიც 72 საათიანი ვალიდურობის არის. აი ეს არის ის პერიოდი, როდესაც ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან დაბალი ალბათობა იმისა, რომ თან სდევდეს იმპორტირებული ვირუსი და მესამე დღე უკვე ტესტირებისთვის არის უბრალოდ იმიტომაც, რომ მაქსიმალურად გქონდეს კონტროლი იმაზე, რომ არ მოხდეს. რა თქმა უნდა, თუ კი მესამე დღეს ჩააბაროს ახალი ტესტის პასუხი. და ამითი ჩვენ გვაქვს სრული კონტროლი და კიდევ ერთხელ ყველაფერი ხდება, ყველა ქვეყანაში ხდება და თუ კი ასეთი ფაქტი დაფიქსირდება, რა თქმა უნდა, შესაბამისი უწყებები ავტომატურად ახდენენ სტრაფ რეაგირებას იმისთვის, რომ არ მოხდეს ვირუსის გავრცელება. ეს წესები მოქმედებს ასევე სახმელეთო საზღვრებზეც და თან თუ შეიძლება მაყურებელს განვუმარტოთ ჩვენი სახმელეთო საზღვრების წერტილებში გასვლა და შემოსვლის რეგულაციები როგორ არის? სად არის ღია და სად დახურული? ყველა სახმელეთო საზღვარი ჩვენი ასე ვთქვათ, ჩვენი მხრივ გახსნილია უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის, ისევე როგორც მიღებას, როცა გულისხმობ, ისევე როგორც რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის. რეგულაციები დაახლოებით იგივეა, როგორც საჰაეროზე, თუმცა განსხვავება არის ის, რომ ორი დოზა ვაქცინირებული მოგზაური, როდესაც სახმელეთო გზით ქვეყანაში შემოდის, თან უნდა ქონდეს ასევე PCR ტესტი და მეორე მხრივ, თუ კი არ არის ვაქცინირებული, მაშინ ვალიდური PCR ტესტი და მესამე დღეს ხელახლა იტესტება. რაც შეეხება, როდესაც საქართველოს მოქალაქე მოგზაურობს ნებისმიერ ქვეყანაში, იქნება ჩვენი მეზობელი თუ სხვა მიმართულება, ჩვენ როგორც ქვეყანა, რა თქმა უნდა, ხელმძღვანელობთ მეორე ქვეყანაში არსებული რეგულაციებით და ასე ამ ფორმით ხდება საქართველოს მოქალაქის მოგზაურობაც. ერთადერთი განსხვავება დღეს არის ის, რომ როგორც იცით, ჩვენ გავხსენით უცხო ქვეყნის ვიზიტორებისთვის სახმელეთო საზღვრები 1 ივნისიდან, თუმცა ჩვენი ორი მეზობელი ქვეყნის შიდა რეგულაციიდან, COVID რეგულაციიდან გამომდინარე, მათივე გადაწყვეტილებით დღეს შეზღუდულია მათი ქვეყნის მოგზაურობის ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, ასე ვთქვათ, მოგზაურობა. ამიტომაც ჩვენებს იმედს ქონიებთ, რომ ის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც საქართველოს მთავრობა მიიღო და გახსნა საზღვრები იმისთვის, რომ მეტმა ტურისტმა შეძლოს უსაფრთხოდ ქვეყანაში მოგზაურობა, ჩვენი მეზობლები ასევე შეძლებენ იმ ქვეყანაში არსებული ეპიდმდგომარეობიდან გამომდინარე, რომ გახსნან საზღვრები, მაგალითად აზერბაიჯანს მოვიყვან და უფრო მეტ ტურისტს მივიღებთ ჩვენ ქვეყანაში, მათ შორის აზერბაიჯანიდან.
ძალიან დიდი მადლობა და იმედია რომ მართლაც აი ეს პასუხისმგებლობა კორონავირუსთან თანაცხოვრებისა, რაც ავტომატურად გვინდა არ გვინდა დაგვეკისრა, მართლაც ასეთივე პასუხისმგებლობით გავაგრძელებთ და შევინარჩუნებთ ეს თითოეულ მოქალაქეზეა, რა თქმა უნდა, დამოკიდებული ისევე როგორც სხვადასხვა უწყებების კოორდინირებულ და ეფექტურ მუშაობას. ძალიან დიდი მადლობა ამ ინფორმაციის გაზიარებისთვის. პირდაპირ ეთერში იმედის დღის შეკითხვებს მარიამ ქვრივიშვილი პასუხობდა, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე. ასეთი იყო ჩვენი გადაცემა.